პლანეტ პერფექტოს დირექტორმა მორიგ შეხვედრაზე დაგვიბარა. სახლის კარკასული ნაწილი უკვე დასრულებულია, პირველ სართულზე მიმდინარეობს ბლოკის წყობა და ვფიქრობ, რომ დაახლოებით 5-7 დღეში უკვე დასრულებული იქნება მთლიანად სახლის შავი კარკასი. კარგი იქნება თუ ხარჯთაგრიცხვასაც გავიგეთ. ჩვენთან, როგორც იცით, კომპანიაში ფასები იწყება 250 დოლარიდან თეთრი კარკასის ღირებულება, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სხვა სიტუაცია, როდესაც მასალები უკვე თქვენია და ჩვენი არის თვითონ ფირმის მომსახურეობა და ხელობა. როგორც მითითებულია ჩვენთან ხარჯთაღრიცხვაში, თქვენ გადასახადი გექნებათ 15,000 ლარი. ეს არის შავი კარკასის მოწყობის ღირებულება. როგორც იყო პრინციპში. როგორც იყო. ჩვენთან არაფერი იცვლება. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ სახურავის მოწყობაზე, კარფანჯრების ჩასმა, გარემოსაპირკეთებელი სამუშაოები, შიდა კომუნიკაციების გაყვანა ასე რომ უკვე დროა დავიწყოთ ფიქრი იმაზე, თუ რა დიზაინს მოვარგებთ შენ საოცნებო სახლს. მაგაზე ერთად უნდა ვიმუშაოთ, ხო? რენდერებს შემოგთავაზებთ, თქვენ უკვე თუ კი მოგეწონებათ, დავიწყებთ რეალურად მასალების მოძიებას და სახლზე მორგებას. ჩემი მხრიდან მინდა გითხრათ, მე ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენი კომპანიის მუშაობით. იყო რაღაცა პრობლემები მახსოვს და ძალიან უცებ სწრაფად აღმოფხვრით და იმედია რომ ესე გავაგრძელებთ, ხო? მეც იმედი მაქვს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენი დამკვეთი კმაყოფილია, ეს ყველაზე დიდი ბედნიერება.